მოგესალმებით ეთერში გადაცემა კვირის აქცენტი. მე თემოინა სარიძე ვარ. დღევანდელ გადაცემაში სტუმრად სამოქალაქო მოძრაობა დემოკრატიის მიცვალების თავმჯდომარე გიორგი მშვენიერაძე ყავს. მადლობა ბატონო გიორგი, რომ სტუმრობთ. მადლობა. საინტერესო თემაზე უნდა ვისაუბროთ, ანტიდასავლური პროპაგანდაზე და რა ვიცი, ფიქრობ საკმაოდ რელევანტური საკითხია სამცხე-ჯავახეთისთვის, ისევე როგორც თელი ქვეყნისთვის და აი პირველ რიგში გადმოვაკითხვით. მაინტერესებს დღეს ანტიდასავლური პროპაგანდის ძირითადი გამორცელებლები ვინ არიან და ვინ არიან სამიზნეები ამ პროპაგანდის, რასაც ხვდებით. ხო, ნუ ანტიდასავლური პროპაგანდა თავისთავში გულისხმობს გარკვეული მოქმედებების ერთობლიობას, რომლის მიზანიც არის საზოგადოებაში გარკვეული დაბნეულობის შემოტანა. ჩვენ ვიცით, რომ საქართველოში ამ ქვეყნის მოქალაქეთა 80% თანხდება იმაზე, 80% და მეტი თანხდება იმაზე, რომ საქართველოს მომავალი უნდა იყოს ევროკავშირში, ხო? ევროკავშირი თავისთავში გულისხმობს პირველ რიგში იმ კეთილდღეობის სარგებლობას, რომელიც დღეს ხელმისაწვდომია ევროკავშირის მოქალაქეებისთვის. ეს არის ვთქვათ, ხელფასები, მაღალი ხელფასები და შრომის ანაზღაურება და შრომის პირობები ზოგადად, ეს არის მაღალი პენსიები, ეს არის ინფრასტრუქტურა, რომელსაც ადამიანები ცხოვრობენ, არსებობენ. ეს არის ხარისხიანი განათლება, მათ შორის, იმიტომ რომ ევროკავშირზე როცა ვსაუბრობთ, ეს ერთგვარად განათლების კავშირია. ევროკავშირზე როცა ვსაუბრობთ, ეს არის გარანტიაც მშვიდობის და ევროკავშირი არის მშვიდობის კავშირიც, იმიტომ რომ მასში მის წევრ სახელმწიფოებს არასოდეს, მას შემდეგ რაც ევროკავშირის წევრები გახდნენ, არც ერთმანეთში და არც სხვასთან უმი აღარ ქონიათ, ხო, ის ამ მშვიდობასაც უზრუნველყოფს. და ევროკავშირი ასევე არის მნიშვნელოვანი შესაძლებლობა დაიცვა საკუთარი ტრადიციები და კულტურა და ამისთვის ძალიან დიდ რესურსებს ხარჯავს თავად ევროკავშირი საკუთარ წევრ სახელმწიფოებისთვის. საუბარია რამოდენიმე ათეულობით მილიარდ ევროზე ყოველწლიურად და ცხადია ის განცდა, რომ თითქოს ევროკავშირში ინტეგრაცია რამინერად ამ საფრთხეებს ქმნის ჩვენი ქვეყნისთვის. ყველაზე კარგად პასუხგაცემული თავად ევროკავშირშია, არც იტალიელი გამხდარა ფრანგი და არც ფრანგი იტალიელი და პირიქით, ესე ვთქვათ, სხვა ქვეყნებთან მიმართებაშიც ისინი ინარჩუნებენ საკუთარ კულტურულ მემკვიდრეობას, ინარჩუნებენ საკუთარ ტრადიციებს, ანვითარებენ მათ და ეს არგვარი შესაძლებლობაა დაცული იყოს ეს ყველაფერი, როგორც სიმდიდრე, რომელთაც ჩვენ ქართველებმა, საქართველოს მოქალაქეებმა უნდა გავამდიდროთ ევროკავშირში. რა შეეხება ანტიდასავლური პროპაგანდა, მისი მთელი არსი იმაში მდგომარეობს, რომ მოირყეს, ეს ვთქვათ, საზოგადოებაში დამოკიდებულებები, პოზიტიური დამოკიდებულებები ევროინტეგრაციის პროცესისადმი. ისე წარმოაჩინოს პროცესი, თითქოს არ არსებობს კეთილი და ბოროტი, არ არსებობს მტერი და მოყვარე, არამედ თითქოს ყველა ერთნაირია, ყველა ერთნაირად უარგისია, ხო? რუსეთს არ შეუძლია დღეს ილაპარაკოს, რომ ის კარგი სახელმწიფოა, ხო? ადამიანები კარგად იცნობენ იქ არსებულ გარემოს. შევხედოთ რუსულ უნივერსიტეტებს, შევხედოთ რუსულ საავადმყოფოებს, შევხედოთ რუსულ ინფრასტრუქტურას, როგორია ეს ყველაფერი იქ და ამას ვერ შეთავაზებს ვერავის. ამიტომ ამ უნდა ილაპარაკოს იმაზე, რომ სხვები ცუდები არიან. მე კი ცუდი ვარ, მაგრამ სხვები ცუდები არიან და ეს არის ძირითადი ხაზი ანტიდასავლური პროპაგანდის. მათ შორის ეს თავისთავში გულისხმობს ისეთი აქცენტების გაკეთებას და შემოტანას, როგორც არის შეთქმულებები, რომ თითქოს დასავლეთი შეთქმულია ვინმე წინააღმდეგ და ამ შეთქმულებას თავისი, ესე ვთქვათ, გავრცელების კიდე დამატებითი ხელშემწყობი ფაქტორები ახლავს თან, იმიტომ რომ თუ შეთქმულება არის, ადამიანებს უნდა შეთქმულება ამოხსნან და ამას თქვა ხშირად იყენებს ხელისუფლება, მათ შორის სამწუხარო ჩვენთანაც, ვიცით, ეს რაღაც შეთქმულებების თეორიები, რომელიც გვესმის და სინამდვილეში არის პირდაპირ რუსული ტყუილი. ეს რაღაც უნდა ვარქნოთ ამას უბრალოდ ანტიდასავლური პროპაგანდას, ეს რუსული ტყუილები, რომელთაც ხშირად ჩვენი საზოგადოება, ჩვენი საზოგადოების გამოკვებას ცდილობს მავანი საქართველოში. აი, ვინ არის მთავარი გამოხმაურებელი ამ შემთხვევაში? იცით, ეს ეკოსისტემა სხვადასხვა ჯგუფებს მოიცავს, შეიძლება იყოს პოლიტიკოსები ან სახელმწიფო უწყებები, მაგალითად შეიძლება ერთხელაც სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა შემოგთავაზოთ შეთქმულების, ასე ვთქვათ, თეორია, რომ არსებობს რაღაც შეთქმულება. შეიძლება ერთხელაც ეს იყოს პოლიტიკოსები, მათ შორის მაღალი პოლიტიკური თანამდებობის პირები, შეიძლება ეს იყოს მედია, პროპაგანდისტული მედია, რომელიც ძირითადად ხელისუფლების გავლენის ქვეშ იმყოფება, თუმცა არა მხოლოდ ისინი. ეს შეიძლება იყოს ეგეთ წოდებული ექსპერტები, რომლებსაც ესე ნათლავს პროპაგანდისტული
მედია და სინამდვილეში არიან დაქირავებული ადამიანები, რომლებიც სხვისი დავალებით მუშაობენ და გიომესჯის პენეტრებაზე საზოგადოებაში. შესაძლებელი იყოს ტროლბოტები, რომლის არმია აქვს ხელისუფლებას კონტროლის ქვეშ და ეს არ ვიტყვი, რომ მარტო საქართველოდან ხდება მათი კონტროლი. ჩვენ შეგვინიშნავს არაერთი გვერდი, მათ შორის სოციალურ ქსელში ან ფეიქს აგენტოები, რომლებიც პირდაპირ რუსეთიდან იმართებიან და იქიდან ფინანსდებიან, იქიდან ბუსტავენ გარკვეულ ინფორმაციას, რომ ეს ანტიდასავლური განწყობები გაახვიონ საზოგადოებაში. Რაც კიდევ ერთი საკითხი, ეს არის ეგრეთ წოდებული ჰიბრიდული ოპერაციები, რასაც ხშირად მიმართავენ. ეს არის ისეთი ქმედებების ჯაჭვი, რომელიც შემდგომ დღის წესრიგს ქმნის საზოგადოებაში სადისკუსიოდ და მასაც ხშირად იყენებენ. მარტივად რომ ვთქვა, ჩვენი ქვეყნისთვის ეს რაღაც ჩვენ ქვეყანაში გამოყენებული პროპაგანდისთვის ეკოსისტემა ესე გამოიყურება ამ დგენელებით. ვის მიმართავენ? განსხვავებულ აუდიტორიაზე განსხვავებული მესჯებით ხდება მუშაობა, ხდება წინასწარ შერჩევა კონკრეტული ჯგუფების და მათთვის საინტერესო თემებზე, ვთქვათ, აქცენტირებით ანტიდასავლური განწყობების გაღვივება. ეს შეიძლება ზოგთან ეს ხდებოდეს სატელევიზიო გადაცემებით, ასაკობრივ ჯგუფს გააჩნია, შეიძლება ეს ხდებოდეს სოციალურ ქსელში არსებული, ვთქვათ, პოსტებით თუ პოზიციების გახმოვანებით ან დისკუსიებით. მოკლედ ამაზე საკმაოდ დიდი არსენალი გააჩნია მეორე მხარეს, ანუ იმ ადამიანებს, ვინც ამ ანტიდასავლურ პროპაგანდას იყენებს როგორც ინსტრუმენტს საკუთარი ძალაუფლების შესანარჩუნებლად, ან უფრო მეტიც საზოგადოებაში მშვენი გარდაქმნების უზრუნველსაყოფად, და ეს გარდაქმნები არფერს კარგს არ უქადის ჩვენს ქვეყანას. აი, რამდენად ხედავთ შედეგებს ამ პროპაგანდის? იმიტომ რომ ძალიან ახალი არ არის პროპაგანდა, ხო? ანუ ძალიან ბევრი წელი ამუშავებს და ალბათ რაღაცა შედეგებზე გათვლილი არის. რამდენად დგება ეს შედეგები ამდენ წლიანი მუშაობის შემდეგ? ან დღეს რამდენად არის ეს თვალსაჩინო იმის გათვალისწინებით, რომ ასე ვთქვათ, მიუხედავად იმისა, რომ თითქოს 80%-ზე მეტი არის იმ მოქალაქეების რაოდენობა, რომელიც ვთქვათ პროდასავლურია და უნდა ევროკავშირი, მაინც ალბათ მუშაობს ხო ეს პროპაგანდა რაღაც გარკვეულ ჯგუფებზე. ხო, დაბნეულობას იწვევს მინიმუმ, შეგვიძლია ვთქვათ, ამ ჯგუფებში, თუმცა თუ კი ჩვენ მეორე მხარეს ყოფი ადამიანები, რომლებიც ამ პროპაგანდისტული ანტიდასავლური გზავნილების წინააღმდეგ სწორი ინფორმაციის საზოგადოებისადმი მიწოდების გზით ვცდილობთ გამკლავებას, ჩვენი საქმიანობაც რაც უფრო ეფექტიანი იქნება, რაც უფრო ინტენსიური იქნება, მით უფრო ნაკლებ იქნება იმ ადამიანთა რაოდენობა, რომლებიც მოექცევიან ამ ანტიდასავლური პროპაგანდის გავლენის ქვეშ. ეხლა რაც შეეხება ეფექტიანობის გაზომვა, ეს რთულია პირდაპირ კონკრეტული რიცხვები დაასახელო, თუმცა ჩვენ როდესაც აკვირდებით, არის გარკვეული მიმართულებები, სადაც ეს პროპაგანდისტული ნარატივები მნიშვნელოვან პენეტრაციას ახდენს საზოგადოებაში, შეჭრას, ესე ვთქვათ, გავრცელებას საზოგადოებაში. მე რამდენიმე შემიძლია გავიხსენო, ხო, რომელიც შეიძლება ჩვენ საინტერესო იყოს, ხო, მანამდე მინდა ვთქვა, რომ თანამედროვე პროპაგანდას განსხვავებით, ვთქვათ, წინა ეპოქებისგან ცოტა სხვა მიზნები გააჩნია. აი, მაგალითად, როცა ვლაპარაკობთ, რომ პროპაგანდას იყენებდა კომუნისტური რეჟიმი, იყენებდა ნაცისტური რეჟიმი, იქ ეს ინსტრუმენტი გამოიყენებოდა როგორც გარკვეული იდეოლოგიის გასავრცელებელი საშუალება. და დღეს თანამედროვე ავტორიტარულ რეჟიმებს ეს იდეოლოგია აღარ გააჩნიათ. ისინი ერთდროულად არიან მემარჯვენეებიც და მემარცხენეებიც გააჩნიათ, როგორც ჭირდება სიტუაციას. ერთდროულად შეიძლება იყვნენ კოსმოპოლიტების და პატრიოტებიც, ხო, ანუ ორივე პოზიციიდან პოზიციონირებდნენ, ესე ვთქვათ, დამსხვრეში ცუდი გაგებით ამბობ ამას და არა კარგი გაგებით. და შესაბამისად პროპაგანდა როგორც ინსტრუმენტი ამ მრავალმხრივი მანევრირების ინსტრუმენტია მათ ხელში. რა არის პროპაგანდა ეს განმარტებაზე, რომ ვისაუბროთ და ყველაზე კარგად ავხსნათ საზოგადოებაში? ეს არის საზოგადოების ცნობიერზე ზემოქმედება მნიშვნელოვანი სიმბოლოების გამოყენებით. ანუ პროპაგანდის შემქმნელები იღებენ რაიმე მნიშვნელოვან სიმბოლოებს, შეიძლება იყოს ისტორიიდან მოვლენა, იყოს შეიძლება ოჯახი, შეიძლება იყოს რაიმე სხვა მნიშვნელოვანი და ძვირფასი ადამიანისთვის, და მასზე მანიპულირებით გარკვეულ გავლენას ახდენენ ფართო საზოგადოებას. ჩვენ ესეთ რაღაცებს ყოველდღიურად ვისმენთ, ხო, მაგალითად შეთქმულებას, რაც გლობალური ომის პარტიის შესახებ, შეთქმულებას, რომ ვიღაცას სურს საქართველოს ომში ჩართვა და ასე შემდგომ, რაც ცხადია, ეს პირდაპირ რუსული ტყუილებია, რუსული ტყუილები, რომელსაც იმეორებენ ამ იდეების გამხმოვანებლები, და მათი მიზანი პროექტში არის საზოგადოების დაშინება. ადამიანები იყვნენ შეშინებული ამ საფრთხეებით, რომელსაც ისინი აპელირებენ, რადგან შეშინებული ადამიანი არის ირაციონალური და მისი კონტროლი შედარებით იოლია. ამიტომ ამ ნაწილში თუ კი ვილაპარაკებთ, კი, ჩვენი საზოგადოების მნიშვნელოვანი ნაწილი შეშინებული ყავს დღეს ხელისუფლებას ამ რუსული ტყუილებით, და ძალიან მწუხარო, რომ ხელისუფლებები ნასვლად იმისარო საზოგადოებას იცავდნენ, აერთიანებდნენ, ისინი დაკავებულები არიან საზოგადოების გახლეჩვით და დაშინებით.
Ai sami zne, pentru sa obrobdi, da sa interesu, ai pravde ne dares, tukat, propagandi sami zne, holod elektorati, tu es, tukat, sa skolo, sa kis, ahal gaz de vizari, ani mito, tukat, kuak sa garant lebi sistema, kuak sa hans gondol lebi, om lebi, sa shi od sa obrobdi, trum, khanda khan, ali čade boli sa tima sa lero, melic, arts pro kartuli agar, ali su pa iseti ima sa lebi skudavit. Amșem tvoași ramdenat aris katulili, arsebuli propagandistuli, Istoria este auleba, dar arsul este auleba, oltui si homni șoani instrumente, autoritarul de totalitar regim a bishalșe, no kerinia dagismo sam zadeblat, romșem gumartul bagat bilebudat, dat schadia, mesarsat asula, ceni si sunt aut quatrom pe uri sagani de disciplina, romelit ceni saganul sistema și este auleba, mat ciamuk alibeba, rogur discipline, bisapciota periodul sucau șirteba, dat schadia, ostatian slepșiro de sat, tukat, șoaba mi disagat. Tu istorie este șecnaziac, ore dam rusul interese bise se bamisat, ca un linah te buda, rate mi-a copil copruț amuțe ul istorie, dar era mimalul. Hua, mă gata ce nahle bi ucodit, rai cu atat schras, prametul stai ce lepsi, da, ehla, e kepsri, al doilea cartul i s-a zgat uiba, trugur și ba copil, cu ce nisah în sporul era rusul ocupația. An, i se ti interpretația copil, cu ce nu tava zebuli, mă ule nebis, omelit să nahle pt kimnul zgahti, dați arsul, scho, an pirikt, dați arsul de namoghe, cu ce tira. Romelit să rad stored masar moacin, dai groț armul din notrom, arabebi, sacartoluși, rogurțum teri, alții ati sau unii ahar copil în ho, da, hlubi, sota neagle, bișelipa. Da, arabebi s-au scuidan, alții ați le ule bismere, nu cu acea tau stauli, s-a cutat în ați armul și stored arab s-a cueneps, arabi s-a hit cu acea neps, cu acea rostaivan, s-a cu acea neps, au tandil statinatins, da, am asta să găduba ei lepse scos, nu știu, în ați armul. Văd că ceva ce este Da, mi-o remhrev cu istoria și scolii sahnim cu anul și mi-o ce sau cu niște gazdauri în rom, tavarim teri, unde ai fost arabi, schati, unde ai fost trei arabi, dar are rusii, mă stați, mă mici dacă robili ca ohar. An magalitat, sa cetele armii smir sa catoz ocupația, ta tras od daier cel, se se omrava în hrevi ieri și sa catoz cetele armii smir, dar rusuli cetele armii smir, da, sa catoz ocupația, da, este un alat sa hoare, da, da, robili ca ohar, am tot asta, cu gazapciu, e pa, roșer bilde, se se cu atac, mamă, ulei, nisat, nida, pirik, Iti srat carsul și Tsudiho, magali tatrauce și Bakopiliho, Georgievski tractat, idam și Shedegebi, Sakartovos, tu ești Bakopiliho, Sakartovos, Daproba, Pizikur, Daproba, Skulishmop, SNJ Gursk, Argimole nebi, Sijat, Armočenili, istorie și ho, magali tatu, ești tromuras, ești jubilega, da, ihades, Georgievski tractat, ești, da, de bine, a ta srasot, cum da, sam, sa stam, tel, simbolul bi mi uțune, sam, sa mačuit arhitecturul, i hoce, glebi, sa șeni, bai, cu toate snobili, gatimu sa hedi, romeli, cu daur și cu toate, cu zusi, da, catul, halkis, megoprubis, dar ne megoprub, dar se bubda, eri, romeli, mați, mnogi spodamu, de blubă de dachipro. Amitom, ho, schadia, istoria sa lien didi mișulba gacinia, magram, cnelia, istoria și istrați paușeb și paușubi danui tau și ceaido, este alat să trihelis musmi cei tau, sama ce deba sa hanți pos neba, sa hanți pos unde sunt de stavat, gaz oros, sa scolu gana trebi sistema și istrați sa rasura istauleba, an propagandistul a distauleba, magram am neba să trăiesc să hrana gleba tu hedau tau, bat, ce în sagamat lui sistema și. Ai tot punctat să vă șeau, că s-a făcut și este un punct de șase, magram, hedotrom, artise, cargi, se tocat, carga dar și șase, ulei, puncte. Ai să interesuam, propagandis, gatoale să ne vedem, gatoale să ne vedem, gatoale Ho, modul sau abrupt, cu atât Eurocomisiei recomandăție pse, romelit sa catolos, cerchi de șarșan za pul și mieța, am tomet puncte cu sau rodul sau bari. Da, rar sunt misi mizani, ho, am recomandăție bis mizani, aris rom, sa catolos, tauroba macioinus, Eurocaușirs, rom, mas surs, cu aca naște democrație, ca nu tareba. Eurocaușirs, ha, cuir deba, sa hamțe puebs, ramdenat miltuiani sini, democrație, scan. Da, este o metri recomandații și strulebas, muelis Eurocaușirs, sa catulusgan, ramdenat, ramdenat, surs democrației, progresis, hilua, sa cartuloși. Eurocaușirs, armoidul, nu știu, sa cartulul, art Europa, schadia, art geografiul, art
კულტურულად, ვართ ღირებულებებით, ვართ ინსტიტუციურადაც, იმიტომ ევროსაბჭოს ნაწილიც ვართ ცხადია, მაგრამ ამის მიღმა არსებობს ევროსაბჭოს მიღმა არსებობს ევროკავშირი, ხო, ეს არის რაღაც ერთგვარი კეთილშობილ ჯენტლმენთა კლუბი, ესე შეგვიძლია დავარქვათ ამას, სადაც თავმოყრილი არის დემოკრატიული სახელმწიფოები. ევროპის ევროსაბჭოს ყველა წევრი არ არის დემოკრატიული ცხადია და ჩვენ გვინდა ამ კლუბის წევრი გავხდეთ, ხო? ჩვენ როცა უნდა გვინდა ევროკავშირის წევრი ვიყოთ, უნდა ვიყოთ ამ კლუბის წევრი. ამ კლუბის წევრებს აქვთ გარკვეული წესები დადგენილი, ეს წესები გულისხმობს როგორი სამოსიატარონ, ეს წესები გულისხმობს როგორი საკომუნიკაციო ენა ჰქონდეთ ერთმანეთში, ხო? სხვადასხვა რომ ვთქვა, ეს ნიშნავს დემოკრატიას, ეს ნიშნავს სამართლებრივ სახელმწიფოს და საქართველოსაც ეუბნებია, რომ შენ თუ გინდა იყო ჩვენი კლუბის წევრი, ჩვენც გვინდა რომ იყო ჩვენი კლუბის წევრი, უბრალოდ უნდა ისწავლო როგორ ჩაიცვა და როგორ ილაპარაკო, იმიტომ რომ შენ როგორც გინდა რომ ჩვენი კლუბის წევრი გახდე, ესე ვერ გახდები. სხვადასხვა რომ ვთქვა, ტალახიანი ბოტებით ჩვენს კლუბში ვერ მიგიღებ. თქვენ ეს ბოტები ამ უნდა გაირეცხოთ, ამ უნდა გამოიცვალოთ, ჩაიცვათ წესერად და ისე მოხვიდეთ და ჩვენ ამისთვის მზად ვართ რომ მიგიხოთ. ხო, ჩვენ არავინ არ გთხოვთ რომ თქვენ სხვანაირი ადამიანი გახდეთ, ჩვენ გთხოვთ უბრალოდ მოწესრიგდეთ. Da, e საქართველოს მცდელობა გავს ხოლმე რომ იძახის რა გინდა თუ არა თუ გინდა ბოტებით მიმიღეთ. ჩემი ტალახიანი ბოტებით უნდა ვია რომ იქ სადაც სხვები დადიან. Da, ნუ ახლა ევროკავშირიც ფიქრობს რომ ჩვენ რა ვიცი ერთი წევრი ყავს აგერ ამ კლუბში რომელმაც გადაწყვიტა რომ თავის სუბთა ფეხსაცმელები ტალახში ჩამხტარიყო და ურბანია ეს წევრი ამ შემთხვევაში და მისი გასუფთავებით არის დაკავებული და ეს ჯენტლმენთა კლუბი და აღარ უნდა ახალი თავის ტკივილი ცხადი. ამას ცოტა უტრებულად ყვები რომ გასაგები იყოს აზევ ლაპარაკობთ. ევროკავშირი რამის კი არ გაძალებს ევროკავშირი გეუბნება შენ თუ კი გინდა ჩემთან, რომ ყველა იმ სიკეთე ისარგებლო რაც ჩემთან არის, შენ უნდა მოიქცე ისე როგორც შენ შეკფერი ჩვენ წევრს. Da, ეს მოქცევა მათ შორის ასარგებლოა შენი ხალხისთვის. Ანუ ეს არ არის ევროკავშირისთვის ასარგებლო, ეს არის შენი ხალხისთვის ასარგებლო. რაც ნიშნავს, რომ კონდეს დამოუკიდებელი სასამართლო, ხო? ამ ყოველს გვინდა რომ კონდეს სასამართლო, სადაც საქმე სწრაფად განიხილავენ, სადაც მოსამართლე მიუკერძოებელი და კვალიფიციურია, სადაც ადამიანები პატივს წემენ ასეთ მოსამართლეებს, ხო? ყოველს გვინდა რომ არჩევნები არ გავდეს ომს, როგორც გავცხოვმო ჩვენთან. ეს იყო შეულებრივი რუტინული პროცესი, სადაც ხელისუფლები იცვლებიან. Და არც ეგ არის პრობლემა, ხელისუფლებების ცვლა, ხო? დემოკრატია ესე ცხოვრობს, რა ვიცი, არ არის პრობლემა, რომ ვიღაც წავა და ვიღაც მოვა. ეს თუ მუდმივი შეულებრივი პროცესია, რა პრობლემაა ამაში? გეუბნებიან რომ მაგალითად გარდა სასამართლოს მედია ყავდეს თავისუფალი, კრიტიკული მედია იყოს დაფასებული და ეს კრიტიკული მედიის არსებობა თავისუფალში გულისხმობს იმას, რომ ზოგადად ხელისუფლება მედია საერთოდ იყენებს როგორც პროპაგანდის ინსტრუმენტს. ხო, დღეს ასე ხედავთ ახლა, ხო? სახელმწიფო მედიას სულად იზოლირებული აქვს საკუთარი ეთერი, არ იქ ვერ შეაღწევ, მაგრამ ვერ მიხვალ გადაცემაში არ დაკპატიჟებენ, გადაცემაში პირდაპირ ეთერში არ დაგსვამენ არც შენ, არც სამოქალაქო საზოგადოების სხვა წარმომადგენელს, ან ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლებს. იქ ოპოზიცია და სამოქალაქო საზოგადოება შუქდება ისე, როგორც ეს ხელისუფლების პროპაგანდას და მეორე მხრივ სახელმწიფო პოლიტიკოსები არ მიდიან კრიტიკულ არხებზე, რომ მათ, ასე ვთქვათ, თუ კი შენ გინდა უყურო ხელისუფლების წარმომადგენელს, შენ შეგიძლია ის უყურო მხოლოდ სახელმწიფო არხებს. აი ეს მიდგომა არ არის ის, რაც ევროპაში ხდება, ხო? ევროკავშირი ესე არ ცხოვრობს, ევროკავშირი სხვანაირად ცხოვრობს. ამიტომ გეუბნება, რომ ეს უნდა შეცვალოს, ცოტა სხვანაირად უნდა მოიქცე და ასე შემდგომ და ასე შემდგომ. არ უნდა ყავდეს ქვეყანაში პოლიტიკური პატიმრები, ხო? ეხლა ნიკა გვარამიას ამბავი ყველაზე თვალსაჩინო მაგალითი იყო ამის. Da, ეს რაღაცები თქვენი 18 რეკომენდაცია შესულა, არ შესულა, ერთი ჩვენ ერთი არ ჩვენას აღვიქვამთ მოქალაქეები. Da, როგორია ეს პროგრესი? Და მეორეა, როგორ ხედავთ ამას ევროკავშირი? ევროკავშირი თავს არ მოიტყუებს, ეხლა ეს ფურცელზე დაწერილი ტექსტები არ ჭირდება. როცა გეუბნება რომ დეოლიგარქიზაცია საჭირო, ამას გეუბნება არა იმით რომ ფურცელზე კანონი მიიღო, არამედ ოლიგარქიის გავლენების შემცირდეს სახელმწიფო ძალაუფლებაზე. რა ვიცი, ახლა რამდენ ადამიანს გონია რომ ივანიშვილს აღარ აქვს გადამწყვეტი სიტყვა საქართველოს პოლიტიკაში, რა ხდება? ხო, თავს ხო არ ვიტყუებთ? Da, ის რომ ვიღაც არ არსებობდეს ქვეყანაში, რომელსაც თანამდებობა არ უკავია და იწვევს ქვეყნის ბედს, ეს არის სწორედ ევროპული მიდგომა. როგორ შეფასდება რეკომენდაციები, ხო? ჩვენ კი არ უნდა შევაფასოთ, ეს ევროკომისია აფასებს და უნდა დაველოდოთ. ჩვენ ვიცით ივნისის შეფასება და ივნისის შეფასება არის რომ მხოლოდ სამი რეკომენდაცია იყოს სრულად შესრულებული. აი ახლა ოქტომბრის ბოლოს ნოემბრის დასაწყისში იქნება ახალი შეფასება, რომელიც საბოლოო შეფასება იქნება და მასზე ბევრად დიდად იქნება დამოკიდებული გადაწყვეტილება საქართველოსთან მიმართებაში. თუმცა აქ უნდა ვთქვათ რომ მარტო 12 რეკომენდაცია არ არის ის, რის გამოც ესე ვთქვათ შეიძლება გადაწყვეტილება იქნეს მიღებული საქართველოს სასარგებლოდან საქართველოს საზოგადოების ინტერესის საწინააღმდეგოდ. შეიძლება ეს იყოს მათ შორის არის შენი საგარეო პოლიტიკის თანხვედრა. სხვასწორებით რომ ვთქვათ, ჯენტლმენთა კლუბის წევრებთან მეგობრობ თუ ჯიბგირებთან.
და საქართველოს ხელისუფლებას სამწუხაროდ ბოლო პერიოდში მეტად და მეტად მეგობრობს ჯიმკირებთან და არა იმ ადამიანებთან, ვისაც ჩვენი სიკეთე უნდა, ხო? 28% გვაქვს თანხვედრა ევროკავშირის საგარეო პოლიტიკასთან, როცა ეს ოფიციალური მონაცემია ივნისში თავად ევროკავშირის მიერ გამოქვეყნებული, როცა ევროკავშირის კანდიდატობის კანდიდატი სხვა ქვეყნებს, კანდიდატის სხვა ქვეყნებს, კანდიდატ ქვეყნებს 100% აქვს ზოგიერთ თანხვედრა. ამასაც აქცევს ყურადღება ევროკავშირო ფრენებს კეტავს რუსეთთან და შენ ფრენებს მაშინ იწყებს რუსეთთან. Dan, ეს ხვდებიან, შენ სხვა მიმართულებით მიდიხარ. Ანუ ჯენტლმენთა კლუბის მტერ ჯიბგირებთან იწებს მაგაცობას და თანამოფრო არ გინდა და ეგ ცოტა შეუთავსებელია. Მაგრამ ამის მიუხედავად არის კიდე ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, ეს არის ევროკავშირს რომ საქართველო უნდა ევროკავშირში, ეს იმითაც არის განპირობებული, რომ ქართველ ხალხს უნდა ევროკავშირში. Ანუ ამას ხედავს ევროკავშირი და ამიტომ არის მისი პოლიტიკა ფრთხილი საქართველოსთან მიმართებაში. მას არ უნდა ქართველი ხალხი გაწიროს და მას უნდა რომ ქართველ ხალხს ჰქონდეს შესაძლებლობა ევროკავშირის წევრი გახდეს. ამიტომ შეიძლება და არ გამოურიცხოთ ისიც რომ საქართველოსთან მიმართებაში ამიტომ გეოპოლიტიკური მოტივებით იქნება გადაწყვეტება მიღებული. არა იმის გამო რომ ხელისუფლებამ არ შეასრულა რეკომენდაციები და ვარი გეთქვეს, არამედ არსებობს შესაძლებლობა რომ ქართველი ხალხი არ გაწიროს ევროკავშირმა. ამ პროცესში არის სამი მხარე, ხო? ევროკავშირი, ქართველი ხალხი, ორივე საკითხი ერთმანეთსაც მის სწრაფად და ტოლვა და მესამე პასუხისმგებელი ამ ყველაფერს ეს არის ხელისუფლება. ხელისუფლება აკეთებს ყველაფერს, რაც სურს ქართველ ხალხს და სურს ევროკავშირს, მაშინ ქართველი ხალხი და ევროკავშირი ერთად აღმოჩნდება. ხელისუფლება მას არ გააკეთებს, არის შესაძლებლობა ამის გამო ქართველი ხალხი დაზარალდეს. არა ევროკავშირის, არამედ საქართველოს ხელისუფლების გამო. მაგრამ ჩვენ უნდა ვივარაუდოთ ისიც, რომ შეიძლება ევროკავშირმა მიუხედავად იმისა, რომ ხელისუფლებამ რაღაცები არ გააკეთა, ქართველ ხალხს დაუტოვოს შესაძლებლობა, რომ ჩვენ არ დავკარგოთ შანსი ვიყოთ ევროკავშირის წევრები. მადლობა და ბოლოსკენ წავედით, აი წინასაარჩევნო პერიოდი გვიახლოვდება და მაინტერესებს თქვენი პროგნოზები. წინასაარჩევნო პერიოდი არასოდეს არ არის ხოლმე შვიდი მუდმივად რაღაცა დაძაბულობა, კონფლიქტები, წვალი განცხადებები, პროპაგანდა, ну, ბევრი რამე ერთად ერთობლიობაში ხდება ხოლმე. მაინტერესებს თქვენი პროგნოზები ამ ყველა ფაქტორის გათვალისწინებით. პროგნოზებზე ძელია საუბარი, მაგრამ მე შემიძლია ვთქვა რა არის და რა უნდა იყოს ქართველი ხალხის ინტერესი. ჩვენ ცივილიზებული ერი ვართ, უდიდესი წარსულით და ისტორიით და ბევრი რამ საკუთარი გამოცდილებიდან გვისწავლია და ბევრი სხვის შეცდომებზე გვისწავლია, ამიტომ რაც ჩვენი საზოგადოების ინტერესში შედის, ეს არის არაძალადობრივი გარემო, მშვიდი გარემო და თუკი ცვლილებები არის საჭირო ამ ქვეყანაში, მე ვფიქრობ ცვლილებები ამ ქვეყანაში საჭიროა, ეს მოხდეს ყოველგვარი დაპირისპირებების და ძალადობის გარეშე. ვის ინტერესში შედის ძალადობის ესკალაცია, ეს არის სამწუხაროდ ასეთ ქვეყნებში არის ხელისუფლება. ამიტომ ჩვენ სამოქალაქო საზოგადოება მოქალაქეებმა ყველა ღონეს უნდა მიხმაროთ, რომ ეს დაპირისპირება ავიცილოთ თავიდან. ჩვენ ფიქრობ და დარწმუნებული ვარ ამაში, რომ სამოქალაქო საზოგადოებას, ჩვენს მოქალაქეებს, ქართველ ხალხს შესწევს ძალა, რომ მიუხედავად ხელისუფლების მონდომებისა, რომელს არეულობის და ესე ვთქვათ, ამ დაპირისპირებების კერების შექმნას, ჩვენ მას უპასუხოთ მშვიდად და მშვიდად შევცვალოთ ის, რაც არ მოგწონს დღეს. მადლობა. ჩვენს მაყურებელს და მსმენელს შევახსენებ, რომ საუბრობთ ანტიდასავლურ პროპაგანდაზე. ჩვენს სტუმართან ერთად დემოკრატიის მცველების თავმჯდომარე გიორგი მშვენიერაძე, მადლობა. მადლობა თქვენი შესაძლებლობისთვის. დაგემშვიდობებით, ნახვით.